შეერთებული შტატების საქართველოს გვერდით დგას განცხადება ამერიკის თავდაცვის მდივანმა ქართულ კოლეგასთან პენტაგონში გამართულ შეხვედრაზე გააკეთა ლევან იზორიამ და ჯეიმს მატისმა ორმხრივი თანამშრომლობის ახალი ეტაპები განიხილეს, რაც გრძელვადიანი დაგეგმვის საქართველოს თავდაცვის მინისტრის განმარტებით ქვეყნის შეერაღებული ძალების მომზადების საკითხში გარკვეული კორექტირება შევა აქცენტი ტერიტორიული თავდაცვითი შესაძლებლობისა და ეროვნული უსაფრთხოების დაცვის გაძლიერებაზე გააკეთდება ორი ქვეყნის თავდაცვის უწყებების ხელმძღვანელებმა სხვა საკითხებთან ერთად შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობაზე ასევე ალიანსის მიერ საქართველოს ნატოში გაწევრიანებისათვის აღებულ ვალდებულებებზეც ისაუბრეს. 2018 წელს აღინიშნება 10 წელი ბუქარესტის ვალდებულებიდან, რომ საქართველო ერთ დღეს ნატოს წევრი გახდება. ჩვენი ქვეყნები მეგობრობის და სოლიდარობის ნიშნად გვერდიგვერდ განან მას შემდეგ, რაც საქართველო მე-4 საუკუნის წინ აირჩია დემოკრატიული ერების ოჯახს მიერთებოდა. წელს ასევე რუსულ-ქართული ომის 10 წლის თავია, როგორც ვიცე-პრეზიდენტმა პენსმა ამზაფხულს თბილისში ვიზიტის დროს განაცხადა, ამერიკა საქართველოს გვერდით დგას. ამ ვალდებულების საზირკველია ჩვენი ხალხის საერთო ღირებულებები, სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის და კანონებზე და ფუძნებული საერთაშორისო წესრიგის მიმართ პატივისცემა. თქვენი პრემიერ-მინისტრის დასტური იდგეს ჩვენს გვერდით ავღანეთში ბოლო ამერიკელი ჯარისკაცის გამოსვლამდე მძლავრი და ღრმა პატივისცემის სიგნალია ჩვენი ქვეყნის მეგობრობასა და სტრატეგიულ პარტნიორობაში. ვაღიარებთ, რომ თქვენი ხალხი არანატოს წევრი ქვეყნებიდან ერთ სულ მოსახლეზე უდიდესი კონტრიბუტორია ამ მისიაში. პირველ რიგში მინდა მადლიერება გამოხატო თქვენი პოლიტიკური და პრაქტიკული ხარდაჭერისთვის. თქვენი პირადი დაინტერესება და ერთგულება აღსანიშნავია. ქართველი ხალხი და მთავრობა დიდ მნიშვნელობას ანიჭებს შეერთებულ შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობას. საქართველო, რომელიც რეგიონში დემოკრატიის მოდელს წარმოადგენს, ამერიკის ქმედითი და სანდო პარტნიორია და ყოველთვის მზად არის იბრძოლოს შეერთებულ შტატებთან ერთად მსოფლიოში სტაბილურობის და უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ჩვენ მაღალ შეფასებას ვადლებთ შეერთებული შტატების მხრიდან გაზრდილ სამხედრო დახმარებას. დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამას, რომელიც მომავალი წლიდან იწყება და გაახმარებს ჩვენს გამძლეობას და შეერაღებული ძალების სამხედრო ქმედითუნარიანობას. დიდი მადლობა ასეთი საუკეთესო თანამშრომლობისთვის.